მოგესალმებით ყველას, თქვენი მყოფებით არხზე, ისწავლეთ ყველაფერი კომპიუტერზე. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით მე მინდა გავაგრძელო რეკლამების დაბლოკვის თემატიკა და შემოგთავაზოთ ატომ ბრაუზერის შესახებ ვიდეო გაკვეთილი. ეს არის საკმაოდ კარგი დახვეწილი Chromium-ის ბაზაზე შექმნილი ძალიან კარგი მრავალფუნქციური და თავისი დამატებითი პარამეტრების მქონე ბრაუზერი, რომელშიც ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენ Google Chrome-ის აპლიკაციის დაყენება. კერძოდ კი რეკლამების დამბლოკავი ფუნქციის დაყენება. ამისათვის საჭიროა რომ დავაჭიროთ setting-ების ღილაკს, ამის შემდგომ გადავიდეთ more, შემდგომ კი extension. ამის შემდგომ main menu, open Chrome web store. და საძიებო სისტემაში ჩავწეროთ ედგარდი. გავხსნათ ედგარდის გვერდი, დავაჭერთ edit to chrome, შემდგომ edit extension. დაველოდოთ სულ რაღაც რამოდენიმე წამი. და ამის შემდგომ უბრალოდ მიყევით ვიდეო ინსტრუქციას და გააქტიურეთ ყველა ის ნაჩვენები პუნქტი, რომელსაც ჩემს ვიდეოში ნახავთ. ამის შემდგომ გადადით პარამეტრებში და შიდა პარამეტრული ფილტრები გააქტიურეთ უსაფრთხოებისთვის. ოლოულისტი გავთიშოთ. თუ რატომ უნდა გათიშოთ ოლოულისტი? მსგავსი ვიდეო გაკვეთილების სხვა კონკრეტულ ვიდეოში უკვე ახსნილი მაქვს მეგობრებო და აღარ გავიმეორებ. ამის შემდგომ კი მხოლოდ და მხოლოდ დამატებით ფუნქციაში გააქტიურეთ ოპტიმიზაციის ფუნქცია და თუ გათიშულია ეს ღილაკი, სადაც ერია მთლიანი ინფორმაციის ჩვენება, აუცილებლად გააქტიურეთ ისიც. ესე ძალიან მარტივად თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ერთ-ერთი ყველაზე კარგი, საკმაოდ სერიოზული და მრავალფუნქციური რეკლამის დამბლოკველი აპლიკაცია, რომელიც გეხმარებათ ყველა სახის რეკლამის დაბლოკვაში, გარდა იმ რეკლამებისა, რომელიც უშუალოდ ვიდეო კონტენტში არის ჩანერგილი, როგორც ეს არის იგივე აჭარანეთზე მეგობრებო და თვითონ ფილმში არის ჩასმული რეკლამა, რის შედეგადაც ფიზიკურად ვერ დაბლოკავთ მას. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთანაც გექნებათ რაიმე სახის შეკითხვა, თქვენ შეგეძლებათ ეს შეკითხვა რომ დაწეროთ კომენტარებში, ან დამიკავშირდეთ უშუალოდ მე, ჩემი Twitter აკაუნტის გამოყენებით, ან იმეილის მეშვეობით. შეგიძლიათ მომწეროთ იმეილზე და მე აუცილებლად გიპასუხებთ მეგობრებო, შეძლებს და გვარად რა თქმა უნდა. დღეისათვის კი კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის.